ეს ლეპტოპი ის დიდი მადლობა Walmart-ს ჯის იმისათვის რომ გააკეთა სპეციალური ფასი მინუს 600 დოლარი სპეციალურად ჩემი მაყურებლისთვის შეგიძლიათ გადამოწოთ აბსოლუტურად ნებისმიერი ქართული საიტი და მსგავს ფასს თქვენ ვერ შევით მერცე ქართულ საიტს 33 RTX ვიდეო ბარათი კვანტფიური არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა სადაც შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიების გარეშე დღეს ჩვენი სტუმარია გეიმერების ლეპტოპი MSI Katana GF76. ამ ლეპტოპში თუ კი რაიმე შეიძლება გამოტენილიყო, ყველაფერი გამოტენილია. ეხლა მოკლედ მოგიყვებით კონფიგურაციის ირგვლივ, რამოდენიმე დღის განმავლობაში ვტესტავთ ამ ლეპტოპს და თამაშები შეიძლება მიზნებულად დავაყენოთ. 3-4 თამაშია ისეთი ცოტა აქტიური მძიმე თამაშები, რომელიც კარგად ტვირთავს კომპიუტერს და კიდევ ბენჩმარკები, რომელსაც წარმოგიდგენ სკრინებსაც, რამდენი ქულა დაიწერა ბენჩმარკზე, როგორ დაიტვირთა, როგორ გაცხელდა და ასე შემდეგ. მაი ეხლა პატარა კონფიგურაციას მოგიყვებით. კონკრეტულად აი ამ ლეპტოპის მოდელი არის Katana GF76-12UG. მე-12 გენერაციის Intel-ის პროცესორი დევს ამ ჩვენს ლეპტოპში. i7-12700H-ი. 14 ბირთვი აქვს, 20 ნაკადი აქვს. ამ 14-დან 6 ბირთვი არის პერფორმანსი, ანუ ყველაზე ძლიერად თამაშების პროცესში ერთვება აი ეს პერფორმანს ბირთვები, ხოლო ეკო რეჟიმზე, ესე ვთქვათ, ჩვეულებრივად ბრაუზინგის დროს და მსგავსი დაუტვირთავი საოფისე პროგრამებისთვის და ასე შემდეგ, მუშაობს 8 დანარჩენი ბირთვი, რომელიც ესე ვთქვათ, ეკო ბირთვებია და რომელიც ინახავს აკუმულატორს და ასე შემდეგ. კონკრეტულად აი აქ ჩვენ გვიდევს 16 გიგაბაიტი, მაგრამ გამოდის რომ ეს 16 გიგაბაიტი უნდა ამოვიღოთ და ახლიდან ჩავდოთ 2.32-იან, იმიტომ რომ სლოტი აყენია მხოლოდ და მხოლოდ 2. ოპერატიული მეხსიერების სლოტები. საბაზისო ძალა ჩვენს პროცესორს აქვს 45 ვატი, ხოლო მაქსიმალურად დატვირთულ რეჟიმში თამაშების და მსგავსი რაღაც რენდერების და ასე შემდეგ 115 ვატამდე ადის ჩვენი პროცესორი დატვირთვაში. სათამაშო ლეპტოპებს რაც შეეხება, როდესაც თქვენ არ თამაშობთ ამ ლეპტოპით, მუშაობს მაქსიმალურად აი ესე ეკონომიურ რეჟიმში, მაგრამ თუ გადაწყვეტთ თამაში, იცოდეთ რომ Power Brick-ის გარეშე ამ ლეპტოპებზე გლობალურად ვერც ამაზე და ვერც ნებისმიერ სხვა სათამაშო ლეპტოპებზე კვების ბლოკის გარეშე ვერ ითამაშებთ უკვე. და ყოველთვის უნდა გახსოვდეთ რომ Power Brick-ი უნდა შეერთოთ ყოველთვის. მინუსად ამას ვერ ჩათვლი, იმიტომ რომ ეს არის აუცილებლობა, მოთხოვნილება ეძებდა კომპიუტერს, შესაბამისად ქულერების დატვირთვა, ვიდეო ბარათის დატვირთვა და ასე შემდეგ, ამიტომ თამაშებისთვის გაითვალისწინეთ რომ ეს არის დესკტოპ PC, ეს არის ლეპტოპი, ამიტომ უნდა მიაწოდო დამატებითი კვება იმისათვის რომ ამოიქოქოს და თავისი რესურსი მთლიანად გამოსცეს და დუღოს და გააცხელოს ყველაფერი. DDR მეხსიერებებს რაც შეეხება, 3200-იანები აყენია DDR მეხსიერება, ანუ 16 გიგაბაიტი ერთ სლოტშია პირდაპირ ჩაყენებული და როგორც გითხარით 64 გიგაბაიტამდე ადის. 3200-ია სიჩქარე კონკრეტულად აი ამ DDR მეხსიერებებს, რაც ახლა ამჟამად აყენია ამ ლეპტოპში. ვიდეო ბარათი NVIDIA RTX 3070. პრინციპში დღესდღეობით არც ერთი თამაში ამ ვიდეო ბარათის უთამაშებელი არ არის. შემდეგ არის 3080 და 3090, მაგრამ ამ ვიდეო ბარათით 3-4 თამაში გავტესტეთ, ჩვეულებრივად მუშაობს. პრინციპში ულტრა სეტინგებიც გვეყენა Red Dead Redemption-ზეც და ფრეიმ რეიტებზე, როდესაც დიდი ხანი თამაშობ, თავიდან იჭერს სადღაც ესე 50-60-70 FPS-ი, გააჩნია თამაშის დროს რა დატვირთული კადრი ან როგორი ტექსტურებით არის კადრი დატვირთული, მაგრამ 5-6 საათი თუ ითამაში ამ კომპიუტერზე გამოდმებით, რა თქმა უნდა, შესაბამისად დატვირთულ პროცესში ფრეიმ დროპები გექნება. ნოუთბუქებს, როგორც იცით, არა აქვს ისეთი გაგრილება და არა აქვს ისეთი საშუალება, რომ შესაბამისად გაგრილდეს, ამიტომ ფრეიმ დროპები ნებისმიერ სათამაშო გეიმერ ლეპტოპებზე მოსალოდნელია და როგორც ყველას ამ ლეპტოპსაც აქვს. ხო, RTX 3070 8 გიგაბაიტი აქვს მეხსიერება ჩვენს ვიდეო ბარათს. პორტები, პორტები.
1 ცალი Type C გვაქვს, Type C 3-2, 2 ცალი Type 1, ანუ Type A გვაქვს, 2 ჩვეულებრივი USB 3-2 და 1 ცალი USB Type A ჩვეულებრივი მეორე, USB 2.0. RJ45, ანუ ჩვეულებრივი ჯეკი გვაქვს ყურსასმენებისთვის და ეს არის კომბინირებული ჯეკი, რომელიც შეიძლება ასევე გამოიყენო 4 დანაყოფიანი ჯეკის შეერთების შემთხვევაში, ანუ ჰედსეტებისთვისაც მუშაობს, იმიტომ რომ კომბინირებულია ეს ჯეკი და შეიძლება ასევე მიკროფონიც ამუშავო და ყურსასმენებიც. HDMI პორტი. ეს HDMI პორტი გვაძლევს 4K 60 FPS-ის საშუალებას, ჩქარი პორტია და შეიძლება გაუშვა ან ტელევიზორში, ან სხვა გამოყენება მისცე. 3 დანაყოფიანი ელემენტი გვაქვს ჩვენს ლეპტოპში, 53 ვატ-საათი და 240 ვატიანი ბრიკი გვაქვს, ანუ IES დენის წყარო, კვების ბლოკი 240 ვატზე მუშაობს. წარმოიდგინეთ ამ ლეპტოპის დატვირთვა თამაშების პროცესში. წონა შეადგენს 2.6 კილოგრამს. ანუ ამასაც უნდა შეეგუოთ, გეიმერული ლეპტოპები ყველა აბსოლუტურად წონაში ძიმია. ეს არ არის ჩვეულებრივი საოფისე, პრემიუმ ლეპტოპები ვერ დადებ და ვერ წაიგებ ბუნებაში და ვერ გადაიტან და ვერ გადმოიტან ეს სიადულად. ეს არის უშუალოდ სათამაშო ბისტები, რომელსაც არაფერი არ გაუჭირდება, უბრალოდ ნუ წონაც შესაბამისად მეტია. ეკრანს რაც შეეხება, ეკრანი გვიყენია 144Hz-იანი, IPS პანელი აყენია და დახრის კუთხეები სხვათაშორის ცუდი არ აქვს. გადასარევს ვერ იტყვი, მაგრამ გეიმერულ ლეპტოპებს რაც შეეხება და რაც შეეფერება, ჩვეულებრივი კარგი IPS პანელი აქვს, 144Hz. ვებკამერა 720p არის, 30 FPS. ბენჩმარკებს არ ვენდობი არასდროს, არც ტელეფონებში, არც ლეპტოპებში, იმიტომ რომ პირდაპირ გეუბნებით, რომ რეალობაში გაცილებით ყველაფერი სხვანაირად იქცევა, ვიდრე აი ამ ბენჩმარკებში. სხვათაშორის Red Dead Redemption-ი, Cyberpunk-ი გაუტესტეთ, Metro გაუტესტეთ, სხვათაშორის Metro-ს ყველაზე მაღალი სეტინგები ეყენა, ულტრებზე გვეყენა მეტრო და გვაკაჩა აი ესე 45, 60, 65 FPS-ების. Ну, სცენების მიხედვით, დატვირთვის მიხედვით 70 და 80 FPS-ზეც ადიოდა, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ მუდმივად რაღაც ნებისმიერი კომპიუტერი დაიჭერს თქვენი თამაშის განმავლობაში ერთი და იგივე FPS-ებს. ეს ტყუილია, სისულელია, არავინ არ დაგაჯეროს მსგავსი რაღაცა, იმიტომ რომ გრაფიკულად ყველა სცენა სხვადასხვანაირად არის დატვირთული და არ შეიძლება არ კონდეს ფრეიმ დროპები. რაც არ უნდა, ყველაზე მაგარი ტოპ ჰარდვეარი გეყენოს, ფრეიმ დროპი ყველა თამაში ყველგან გექნება. ჩვეულებრივი ამბავია, ზოგჯერ თამაშია რა ოპტიმიზირებული, ზოგჯერ ტექსტურებია არასწორად გაკეთებული, მიწებებული და ასე შემდეგ. ეხა გადავიდეთ ჩვენი ლეპტოპის პლუსებზე, მინუსებზე. ელემენტი პლუსში ჩათვლი თუ მინუსში, პრინციპში ყველა სათამაშო ლეპტოპის ესე ვთქვათ, ავადმყოფობა მინუსი არის ის, რომ ელემენტი არ ქაჩავს დიდი ხანი. თუ თამაშებზე გადაერთვები, ელემენტის გაძლებაზე პრინციპში არც უნდა იფიქრო, იმიტომ რომ gaming ლეპტოპები ვერცერთი ვერ ითამაშებს აი ამ power brick-ის გარეშე, ანუ კვების ბლოკის გარეშე არცერთი gaming ლეპტოპი რეალურად არ თამაშობს, იმიტომ რომ ითხოვს ზედმეტ კვების წყაროს, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ დაიქოქოს ვიდეო ბარათიც, დაიქოქოს მთლიანი ჰარდვეარი აი ესე პერფორმანს რეჟიმზე და ამიტომაც ყოველთვის თამაშების დროს და რენდერების დროს მოგიწევთ აი ამ კვების ბლოკის შეერთება. ღამის პერიოდში აი ამ ქულერის ხმა თამაშების დროს კარგად გესმის. თუ ყურსასმენებით თამაშობ, მაშინ პრინციპში თითქმის ვერ შეავჩნევ ქულერების ხმას, მაგრამ ყურსასმენების გარეშე კი შეიმჩნევა. აყენია NVMe 1 ტერაბაიტიანი მეხსიერება და პრინციპში თამაშებისთვის ალბათ საკმარისზე მეტიც იქნება. Sound-ს რაც შეეხება, high resolution sound-ი აყენია ჩვენს კომპიუტერში, აი აქ დინამიკები, ანუ high res დინამიკები აყენია. რომ გითხრათ, დიდად კაი ბასები მოაქვს და დიდად გასაგიჟებელი ხმა არ არის და ეს არის ჩვეულებრივი gaming ლეპტოპი, რომელზეც არ არის გამახვილებული ყურადღება რაღაც დიდ რაღაც აუდიო სისტემებზე და ასე შემდეგ, თუმცა high resolution-ი მაინც აწერია და high resolution-ის სტიკერი მაინც გვაქვს მიწებებული ჩვენს ლეპტოპს. კლავიატურა გვაქვს განათებული, მხოლოდ და მხოლოდ წითელი შუქი გვენთება კლავიატურაზე და მთლიანი full QWERTY კლავიატურა გვაქვს თავისი გვერდზე კალკულატორის კლავიატურით ერთად. ეკრანს რაც შეეხება, როგორც გითხარით, IPS პანელი აყენია, 144Hz-იანია, დახრის კუთხეები
ცუდი არ აქვს, მაგრამ გასაგიჟებელი არ აქვს და კიდევ რაც შეეხება აი ამ ეკრანს 17.3 ინჩიანი ეკრანი. ხო, კიდევ ერთი პლუსი აღსანიშნავი ფაქტია, ეკრანი შეიძლება დაწიო აი ეს. თელი მუღამი იცი რა შეკიდე. მუხლებზე როცა გიდევს, ანუ ლეპტოპი დახრილი გაქვს ესე და აი ესე გაქვს სახესთან ლეპტოპი, როცა მუხლებზე გიდევს და ცდილობ მუხლებზე აი ესე დაასწორო, დახარო. Da, ai cacaraz magdros, ar coplis cu mine. Amito, es martla cargi pliusie, martla didi pliusie, ogond, sa pulci ari tamașut, gamerul laptop, e vzem, to rășe, leva muhlebi amoițuat. Cagri leva sra ceheba. Am exemplar s verușilit, ubral, fizicurat, argua cu pleba, dau și alut ca oxlat, da, isi agistat, program, ce mi zidea ce o de bulat, scrin șoze, surat e bigan la hot, am laptop, e cagri leva, da, princip și video și na hot, surat ze, absolut urat, higie. Temperatura sra ceheba. Ყველა გეიმერული ლეპტოპები იცოდეთ, რომ დატვირთვის დროს მუშაობს ძალიან მაღალ ტემპერატურაზე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ დაიწება, აფეთქდება და ასე შემდეგ, მაგრამ საკმაოდ კარგ სიცხეს უშვებს. Ანუ 95 გრადუსი, 96, 97 გრადუსი პრინციპში სათამაშო ლეპტოპებისთვის ჩვეულებრივ ამბად არის მიჩნეული. 105 გრადუსი უწერია ამ პროცესორს. Sadrac 100-105 gradusi uceria, ucue piki. Anu, avariul temperatura și am procesor uceria, uceria 105 gradusi. Radcva unda 105 gradusi, ar unda mi-a chce vino, dar radcva unda unda gamorto, da unda i picro ima zero, scausi laptopi, ne bismieri sa fis laptopi, unda i picro ima zero, caigo, ca ați mendino, ca asum tau da asișem. Ჩვენი ლეპტოპი მაქსიმალური დატვირთვის რეჟიმში აღწევდა 96 გრადუსს. Ყველაზე მაქსიმალური გიგიბენჩებით რაც დავტვირთე ეს ლეპტოპი 96 გრადუსი ეჭირა და შემდეგ უკვე ცდილობდა დაერეგულირებინა და ჩამოებდო ნელ-ნელა დაბლა და დაბლა. 97-98 გრადუსზე ეს ლეპტოპი არასულა არანაირ დატვირთვაში. გაცივების სისტემა ამ ლეპტოპს როგორც ჩანს, კარგად აქვს მოწყობილი, თითები ეთყობა. Კიდევ ერთი მაგარი პლუსი ამ ლეპტოპის. აი რაღაცის ჩვენება როცა გინდა და მოფარებული გაქვს ხოლმე. აი ამ ლეპტოპს მოყვება ესეთი ჩანთა. MSI. ფოთაშორის კარგი ზურგის ჩანთაა და მთლიანად ეტევა, რა თქმა უნდა, 17 ინჩიანი ლეპტოპის ეს ჩანთაც განკუთვნილი და ეს ჩანთაც მოყვება ესე ვთქვათ მზითებში, ხო? მზითფია თუ მზითია? მზითფი. მზითებში მოყვება აი ეს ჩანთა ამ ლეპტოპს. ფასზე გადავიდეთ. ვაიმე. Მაგრამ უნდა გათვითცნობიეროთ ის, რომ ნებისმიერ ჩემ ვიდეოს ნახვის დროს გექნებათ sale. გამოიცანით, რამდენად დასეირდება ჩემი არხის სახელი თუ ახსენე აი ამ მაღაზიაში. რამდენს ვაკლებთ? რამდენს ვაკლებთ? 600 ლარს. ჩემ სახელს ახსენებ აი ამ საიტზე, ამ მაღაზიაში და ამ ლეპტოპს აიღებ ზუსტად 6794 ლარად. და თუ კიდე კარგად მოიქცევით, შეიძლება რაღაც აქსესუარიც გამოყვეს საჩუქრად. აი ესე რა. არა, ეს ჩანთა მოყვება. ეს ჩანთა 100-იანი მოყვება. იმისათვის რომ მივიღოთ ფასდაკლება, უნდა შემოვიდეთ allmarket.gz-ზე, უნდა მოუძებნოთ ზუსტად ამ სერიის და ამ დასახელების ლეპტოპი, რომელზეც ვრცელდება ჩემი სპეციალური ფასდაკლება. მომატებთ კალათაში, გადავდივართ კალათაზე. ვაჭერთ კიდვის გაგრძელებას. შემდეგ მიწოდება, რა თქმა უნდა, რეგისტრირებული უკვე იქნებით წინასწარ ამ საიტზე. აი აქ, ვაუჩერის კოდში ჩაუწერთ დიდი ასოებით MSI 600. და ვაჭერთ გამოყენებას. და აი აქ დაიწერა ავტომატურად მინუს 600 ლარი. თუ დააკვირდებით, ღირდა 7384 და გახდა 6784. ანუ მინუს 600 ლარი გამოაკლდა ჩემი ვაუჩერის კოდის მეშვეობით. შემდეგ გაჭერთ ყიდვას. 600 ლარის ფასდაკლება პროსტო ნებისმიერ საიტზე შედით და მანახეთ, სად გექნებათ ამდენი ფასდაკლება.
ce mi s-a gălit, uax să-l spun magazinul, să-l trăm, a jur să mă gat gavet. Da, mai e că nu s-a știut că trebuie mai. Mișul n-a s-a răchit de noi, ai să tu mă gădi și ele, mă gădi, ragat să-l ciucăr să-ți gamă crăcăl mai. Sau magazinul, prost, ar să-l cuide tot. Și ele mă cite la că mă gat gavet, a deșmil, ai să-l cuide la mea, ai să-l cuide, s-am curnat, ca nu s-a s-a gavet. Toate așa, zalian beuri laptopul a Rikshi, Revius Twist, care s-a filmat, că o dau testat. Cam așa și ca o țelep, ca o durepta. Nu, da, gaș! Ia, cam așa și modis, ca o țelep, ca o durepta, cum tavaria, ca un acnet. Cam o atat likes, ca o atat subscribe, ca o iterat. Zariz relaxat, cum e da, acirat. Cam o atat like-ups. Ca testat, dau testat, ce ni laptop e vii, tauze sapra de gâhneva, beuri, s-a promis și laptop. Specialul mandlogam ide va ochaba arhis donatorus. Didi mandlogam valas, mea la cabit, mamhnerat, micorhat, tamihat, mandlogam.